დილით მეცო მაიკა თვილებოდა ისე კარგა შემცივდა თანგოშ ხო წავედი მე მაგ მაიკით და აში კი მეცო მარა სიცივე მამიტანა ცოტა რაღაცნაირად რა და მოვიდი თუ არა სახეცაწითლებული მქონდა გარეთ არის რაღაცნაირი ამინდი რა აი რაღაცნაირი როგორ გითხრათ რა სახეც ამეწვასავით ცოტა ხარი, ცოტა წვიმა და რაღაცა ისე. და ამ დროს ხომე სახე ზან ისუნდა, მიხედვა აი ესეთი ხარიან ამიდებში და ხარი მზე, ხან ხარი როა, ხან მზე როა და თან ხარ რაღაც პერიოდი დღისა წვიმს. ესეთი შერეული ამიდები როცა არის ხომე, სახეზე ეგრევე შემეტყობა ხოლმე რა. ურები მოვიტანე, ჩემი ურები. ხო, ამასავითი გამონასკული არის და მე იმას ვიზა. ესეთი პატარა მაიონეზი დიდი არ მიდოდა, იმიტომ რომ ის და გავაკეთო და ესეც მეყოფა კომბოსტას სალათ. ოხრახუში. ერთი ცალი კომბოსტო. ესეთი საყიდლები მაგ დღეს. კარტოფილი ცოტა. ეჩენია, ეს არის თბილი ქვეყნის იუბილენი. და ესეთი რაღაცა ესეთი კონფეტები არის რა ვიცი. ეს. ტეპი. აი ეს. ეს მათეს ხაჭაპური ბილას რომ მითხადე და ხაჭაპური მე კიდე ოსაჭმე საქარშევჭამო. ნიკამ შაულმა ჭამა, ნიკაცამ ყავდა ტაყვანილი დღეს გულში, მაგრამ ხაჭაპური და დარჩა ცოტა. აი ესეთი ამბები არის ჩემსკენ, თბილებო. არ ვიცი ხა მეებს მივალაგებ, მოვალაგებ და მე საჭმენი უნდა მოამზადო. კარტოფილი შეიძლება პიურე გავაკეთო, იმიტომ რომ წვნიანი ხა დამთავრდა კონდათ. კარგი გემრიელი პიურე რო გავუკეთო ბავშვებს, ცოტა კარაქშიც, კარაქსაც დავუმატებდეთ და კარაქი ერთად და ძალიან გემრიელი გამოვა. და მინდა გავაკეთო, ნუ ამდენი ფრიანად არ დამჭირდება. მინდა რომ უფრო ბევრი ბოსტნეული შევიტანოთ ჩვენ რაციონში. გუშინ ხო ყვავილოვანი მქონდა. ბავშვები არ აჭამენ ყვავილოვანს, მაგრამ ამას შეჭამენ. ამით გავაკეთებ სალატს. ამის მივალაგებ ახლა. და დაგიბრუნდებით. ჩაი უნდა დავლიო. ჩაი, იმიტომ რომ ნაირად მოცივა რა. წვიმიანი ამინდის ხასიათზე ვარ ზუსტად. და რაღაცნაირად ციტბო მინდა. ესე იგი, თბილებო, იცით როგორი პერიოდია? ისეთი პერიოდია. რო ზამთრის ხილი აღარ არის, ან თუ არის, აღარ ვარგა. და ზაფხულისა ჯერ არ შემოვიდა. და რაღაცნაირად ძალიან ძნელი პერიოდია ხოლმე ეს რა. ვისაც უყვარს ხილი. ბოსტნეული ცეგრე, ბოსტნეულიდან ხა ყვავილოვანი კომბოსტო და ჩვეულებრივი კომბოსტო რა. სტაფილოც არ ხო. კიტოსა და პამიდორს ჯერჯერობით რაღაცნაირად გული არ მიმიწევს, იმიტომ რომ ვიცი რომ პანიკისაც კი არის ჯერ, პანიკ ჩვენი პანიკი არ არის ჯერ. თურქულია სულ რა და რაღაცა გული არ მეუბნება რომ ჟანა იყიდე, ერთხელ კი ვიყიდე, მაგრამ გემოცარა აქ იმდენად რა, ხა საგზაფხულის პამიდორი და სადღა ნაყიდი. ეს ხილიც არ არის. არავი რა, თული გადასატანია ხოლმე ეს პერიოდი მაგ მხრი. ვისაც უყვარს ხილი და ბოსტნეული და ჩვენ ძალიან გვყავს. ბანანი არის, მაგრამ ბანანიც
ვაშლიც გამომშვალი, ნუ ბანანიეთა. ძალიან კარგი არის, კი, მაგრამ ჩვენი მაინც არ არის, ჩვენი სხვა, ჩვენ ქვეყანაში რაც მოდის და ჩვენთვის. უფრო სასარგებლოა ჩვენთვის ის, რაც ჩვენ ქვეყანაში მოდის. სადაც დავიბადე და სადაც გავიზარდე და სადაც ცხოვრობთ, ჩვენი ქვეყნის ხილი და ბოსტნეული უფრო კარგია ჩვენთვის. რა თქმა უნდა, ბანანიც კარგია, მაგას არ ვიძახილო, ბანანი არ არის კარგი, მაგრამ ნუ დიდი ის უნდა დრო ჩამოტანას და მერე ამწიფებენ და არ ვიცი, ხა თავისებური ის უნდა, ხო? არ ვიცი. ტექნოლოგიები. ჰიდა რომ მოწყვეტავ, აი ისუ სხვა არის, ხო და მე თანხმები. ჰიდა რომ მოწყვეტავ, თუნდაც ბაზარში ხო ახალ იმას რო იყიდი, მოკრეფის. ეგეც არ არის პრობლემა. ეგეც არ არის პრობლემა. რა გინდა მათე? ხო ეხლავე, კარგი მაქვს ჩაკეტილი, იმიტომ რომ ჩაპი აღებს და შემოვარდება ხოლმე და. ეხლავე მერე კიდე. კიდე მოგინდება, კიდე და გამოგიზოგავ. მე ანუ გამოგიზოგავ. აჰა. ისე რამე და გავაკეთო? რა გინდა რომ გააკეთო? მანდა და ბურთებს რო ფერავ. არა, მაგითი ბურთები არ გაიფერება. ეგ რატო გააფუჭე ეგ ისა, საპონი გადააქციე. გადააქციე საპონი. რო რა? ნუ ცეკობ. დედა და აი რომ აბრაზებ იმიტომ მემართება ეგრეთი ამბები. დედა. რატო? აი იმიტომ რომ აბრაზებ. აი მე. მოგარია. ახალი გამომცხარი პურია ესა და არის ის რა ქვია. რა? მაგარი ჩარბილება უნდა. ჩარბილება და ჩარბილება. და ის. ოსტაში ჩალა და არიდება. არ უნდა ოსტები ისედაც გარდილდება. ეს ეგრიკალჭი. ხო ხელი არ გამიჭრას ისე. ვიდეო რა გადაიღო? ვიდეოს ვიღებ, არ ცოდი. უყა? კი. აბა. მე ჩერთული. ოფ. აი ეს ოფ. გამოჩნდა დიდი ამბით. გორდები აქ ისეთი. არ გიყვარს ჩაი და მომიტომება. თუმცა აი გამახო. უფ, გადასარევაც. მე კან გამახო. გადასარევათა გააქვს. გამეცალე ერთი თითა ბიჭო. ოი, დღესა ვიყავი მათეს სკოლის ამბებზე. მოგიყვებით ახლა. დედა, მაგას. დასვი. ჩვენ არ ვიდივარ სკოლაში.
მე დაიმე დუა თქვენ. კი, მალე მიხვალ. მიხვალ და მე ნახშენა. თუ არის სწავლე. მათო მისვლა არ არის სკოლაში, სწავლა უნდა მაგას. დედა. ჰა. მიხვალა უცხოებლად თუ რომ მოეთყო რომ მას სწავლა სკოლაში. ხო. მივედი დირექტორთან მივედი მესამე სკოლაში. ვინც იცით მესამე სკოლა გადავწყვიტე რომ მაგ მიუყარ მათე და კარგი სკოლაში ამედიორ მე და ხა ახალგაზრდა ბიჭი არის დირექტორი ანუ ზუსტად ხანდა იწესა აა კიდე მინდა ახალგაზრდა დე ალბათ 20 და დედა არა 40 წამდე ეგრე იქნება 40-48 წლისა მე როგორ შევხედე კიდე მ? რა გინდა კიდე? არ გიყო? აჰა რა აჰა მ? და დაველაპარაკე პირველი შეხუთხარი ადგილი თუ გაგწუნეთი იმიტომ რომ ეს დროს მაგ სკოლაში მოხვედრა იყო დიდი ამბავი. ორმა სწავლებეთანო შეისო უკვე ადგილიო? აღარა მაქო. მაგრამ ერთი მასწავლებელთან არისო. მესამე. სამი კლასია სულ დაწყებით. მათე ჩაუწიე. მომცა ნომერი. ამ ხალიფო. ჯერ ადამიანებია. უნდა დავიკოდა. ლოგამოვედი კაბინეტიდან. დირექტორის კაბინეტიდან იქ დავინახე ერთი გოგო იდგა. მივედი და შევეკითხე მშობელი ხართ მეთქი და კიო მეთქი თუ იცნობთ ამ მასწავლებელს არა ვარ ვიცნობო მე ეხლა გადმოვიყანე ბავშვი და დამლაგებელია ვაქაო და დამლაგებელს ეცუდინებაო დამლაგებელიც გამოვიდა, გამოიხედა და დამლაგებელს უთხარი. მეთქი ეს მასწავლებელი ამასთან ყოფილა მეთქი ადგილი და ერთი მეორეზე კარგები არიან შვილო, აქაო მეო, ჩემი შვილიშვილიც რომ მინდოდეს რომ მოვიყანო, მასწავლებელს არც ავარჩევდიო, ისეთი კარგები არიან ყველა. ну мери я гого მითხრა ამ შობებმა რომ ძალიან კარგი სკოლაო ძალიან კმაყოფილი ვარო და დამლაგებელი ეკითხება რომ სადაური ხარ და ამ გოგოს და რა ხელიო რა თქვი მეც რა ხელი ვარ მეთქი რა ხელი მელახელების რძალი აღმოჩნდა და მეხუთე ვინც იყო რომ მითხრა მაგისი ქმარი მაგოგოსი ორი წლით იყო ჩვენზე უფრო ჩემზე უფროსი რა ორი კლასით წინ იყო და ვიცნობდი ვინც ვიცი ხაც ვიცნობ ვინც არის და მე ხვდი ვინც იყო ანუ ერთ პერიოდში გავიზარდეთ და ვიცი თითქმის თანატოლები და ძალიან მიხვდა
და ვარ ძალიან კმაყოფილიო. ერთი სიტყვით ადგილები არის. ერთი სიტყვით ადგილები არის, ძვირფასება. მათესთვის და ჩაიწერა უკვე სახელი და გვარი დირექტორმა მათესი. ასე. ახალისა მიშლის. რადგენი პურია თქვა ხო არიცით და როგორ ხდება კარაქი. ეხლა მე ამ პურის ჭამით უფრო არ გავსუხდე და კლების მაგებრათა. კარაქთან ერთად თუ ჭამ. სიტყვით. მაგრამ არაფერს ვერ შეჭამდა. ოღონდ გასუქდები. მათეს ამბავზე. ესე იგი უკვე გული დავიმშვიდე. გაგებით რომ გარეთ არ დარჩება ბავშვი. არა, გარეთ არც ისე არ დარჩებოდა. სკოლების მეტია არის, მაგრამ მე სადაც მაწყობს იქ რო არის ადგილი. მაგასაც გულისხმობ. მანამდე იქნება მანქანას უიტო. ანიმალები, სკოლაში რომ მივამატე. მე საერთოდ აღარ გაგვიჭი. სადაც კი აწაიყვანს ხოლმე დილით სამსახურში რომ წავა და ძალიან ადვილი იქნება ჩემთვის. მე თავისუფლად ავთქები დილითვე, გავგზავნი ბავშვს, გავატანგი ის ყოველდღე და მერე ნენელა ჩემთვის გავემზადები, სანამ ამოყვანის დრო მოვაიხვა და ვფიქრობ რომ არ უნდა გამიჭირდეს. რაც არ უნდა იყოს, ახლა სხვა გზა არ არის. გამიჭედება, არ გამიჭედება, ჩემი საქმე ეს არის, ჩემო თბილებო, ჩემი შვილები, თავარი საქმე არის ეს. ჯერ და მე სხვა დანარჩენი ხო ეგრია. პირველად ვიზი არიან ბავშვები. და მე სხვა დანარჩენი. უბრალოდ ვფიქრობ რატომაც არა სადაც უფრო გამიადვილდება თან რო კარგი სკოლა იყოს ან ყველაფერს ვარჩევ, თორე სულ აი თა ფეხით მომიწიო სიარული 10 კილომეტრზე იქაც ვატარებ ხო, რას იზავ. იმედი საშუალება რო არ იყოს. მიუყვები და მოყვები რამდენი ხანით დასჭირდება ღმერთმა ჩვენი შვილები. უდიდესი საჩუქარია გვაჩუქა და აი თუ უყურებთ ხოლმე მე ვცდილობ რომ ზოგჯერ ძალიან მაგრაზებს, მაგრამ ვცდილობ რომ მდგომარეობიდან არაფრით არ გამოვიდე და ბავშვს მეტად ან არ
დავუყვირო, ან არ ვეჩხუბო. შეიძლება ხმა მაგრამ მომიწიოს ხო თქმა, იმიტომ რომ ცერქია, მაგრამ ესენი არიან პიროვნებები, უბრალოდ პატარები არიან და ჩვენ ძალიან დიდი მოთმინება გმართებს, რომ ისინი გავზარდოთ ისე, რომ არ ჩამოვართვათ რაღაცა თავისი უფლებები და გავითვალისწინოთ ყოველთვის, რომ ისინი არიან პიროვნებები. შეუძლებლად უბრალოდ არიან პატარები და მოგვენთო ჩვენ მათი გაზრდა და აღზრდა, აღზრდაც რა თქმა უნდა. ეხა ყველა შეიძლება სხვადასხვანაირი მეთოდები ქონდეს აღზრდისა. მენიკაც ესე გავზარდე და ამასაც ესე ვცდი, უბრალოდ ეს ძალიან თამამი ბავშვი არის, ნიკა არისო ესეთი და ეს ძალიან თამამია და თუმცა შემ გაშემო მახსოვს, რომ სხვანაირი შეხედულებები ქონდათ ხოლმე რა. მე მაშინვე არ ვეთანხმებოდი ამ შეხედულებებს, რო ცოტას იმკაცრე, ცოტას იმკაცრე, რას ანიშნავს ცოტას იმკაცრე? როგორ შეიძლება, რომ ბავშვმა დედას ენა შეუბრუნოს და რაღაცა უთხრას? ხა ხა, ანუ შეიძლება მათემაც მითხას რაღაცა იმწესეს. კომენტარებშიც კი დამიწერეს. რაღაცა დავდგი რა და მოეფარა ამას ეკრანზე. გამიჩნდა, რომ მათ ეს ავაფარე ესე წინ დავდგი და გადმომიდგა, ჩემ წინ არ დამიდგა. აბა მოგწონსო ეხლა, ბოდიში მომახდეინა. მოგწონსო ეხლა, ეგრე რო დაგიდგიო და ну амис голისთვის ზოგმა შეიძლება შემოსწოს რა უფლებით მითხარიო ეგრეო დედავარო და როგორ გაბედეო, მაგრამ მე ბოდიში მოუხადე, იმიტომ რომ რატომა აფარო თვალწინა ხო ბავშვს, რაღაც მომენტში მათალი იყო ხო, ჩვენ ისე უნდა მოვექცეთ როგორც უფროსებს, ისე კი არა როგორც რაღაცა პატარა და ის არის და ქვია, ანუ ჩვენ მეტი ვიცით და ჩვენ მეტი გვესმის და გაჩუმდი და დატოქსა და ხმა ამოღების უფლება არ უნდა ქონდეს და ესე არა. ძალიან მაგარი აზროვნება, ძალიან მაგარი, ძალიან ჭკვიანები არიან და ნიჭიერები. ზოგჯერ შეიძლება ისეთი რაღაცა გითხრას და გაფიქროს და ბავშვისგანაც კი ისწავლო რაღაცა ადამიანა. მე ასე უყურებ ბავშვებს, რომ ისინი არიან პიროვნებები, ისინი არიან უძვირფასესი საჩუქარი ღვთისგან და არ შეიძლება არანაირად ბავშვის რაღაცნაირად და ჩაგვრა მარტო ცემასა და რაღაცას არა გულისმო ყველანაირად რა, არავითარ შემთხვევაში, მიუხედავად შობლის მხრიდან ეს არის ჩემთვის მიუღებელი. პირიქით ბავშვს უნდა ვასწავლოთ, რომ თავისი თავი უყვარდეს და სხვაც უყვარდეს და თავისი თავიც უყვარდეს, აფასებდეს სხვასაც და თავის თავსაც. ასე არის. დავიწყეთ ესე იგი მათ სკოლისთვის მზადება, გარკვევა ყველაფერი და ნახოთ ერთი როგორ განვითარდება მოვლენები. ახლა მასწავლებელსაც დაურიკავ, ვეტყვი დაგჭირდება, რაღაც დაგჭირდება ალბათ ხო, სურათები, რაღაცეები. ახლა მახსოვს ნიკა, როდის მიუყარი სკოლაში დაბადების მოწმობა და ისინი ხო დაგჭირდება ეგეთი საფუთები და ყველაფერს მოვაგროვებ, შეკრებავ და მიპიტა. მიყვარხართ ჩემო თბილებო ძალიან, გულში გიხუტებთ ყველას, ეს პური დამჩა და მე შევინახა.
და დროებით, დროებით.